Привет, привет, короче, 90-იანების ამბავი რა. მოკლედ, ოთხი ძმაკაცი გახსნიან მარკეტს რა. და корочე პირველი დღეა სიმონ რა და იბაზრებენ რომ მოდი ატო ჩვენ თვითონ დავდგეთო რა სექციებშიო რა. თან ვიხედავთო თან კაროჩე ხალხს პატივი ვცეთო რა. და კაროჩე დავაი აგვიღვინდება დილიდან კაროჩე რა და ყველა სადიდავოდ სხვადასხვა სექციებში დგანან რა და ტიპი შედის რა. და მივა კაროჩე რა პირველთან და ეუბნება გამარჯობა, შავი ტყავის ხელთათმანები მინდაო რა. ის ებაზრება როგორი გინდაო ძმაო რა, შიგნიდანო დათბილულიო თუ ეგრევეო სიმონ რა, დათბილის გარეშეო რა. არაო დათბილული არ მინდა, იმენა შავი ტყავის ხელთათმანები მინდა. მე არა მაქვს, აი მეორესთან მიდიო რა, ბაზარი არ არისო, სპასიბაო, მივა მეორესთან. კაროჩე შავი ტყავის ხელთათმანები მინდაო რა. ოღონდ დათბილული არაო სიმონ. ისე ებაზრება დათბილული არაო, როგორი გინდაო, აქო კაროჩე ესეთი ღილები რო ქონდესო თუ ხრიწზეო სიმონ. არაო ძმაო, არც ერთი არ ქონდესო, კაროჩე შავი ტყავის ხელთათმანები მინდაო, არც ფხრიწითო, არც კაროჩე ღილითო, არც დათბილვითო რა. მე არა მაქვს ძმაო, აი იმასთან მიდიო სიმონ, კაიო, სპასიბაო, გათავა კაროჩე რა. მესამესთან. კაროჩე, შავი ტყავის ხელთათმანები მინდაო რა. ეს ებაზრება როგორი გინდაო, ბრატო, ესე გადაჭრილიო თუ მთლიანებიო რა. არაო, ტო გადაჭრილები არაო, იმენა მთლიანები მინდაო რა. მე არა მაქვს ბრატო, აი გადადიო რა. კაროჩე მივა სიმონ მეოთხესთან და ებაზრება რომ მოკლედთო ძმაო, შავი ტყავის ხელთათმანები მინდაო რა. არც კაროჩეო დათბილვითო, არც კაროჩე ღილებითო, არცო ფხრიწითო, არცო გადაჭრილიო, იმენა შავი ტყავის ხელთათმანი მინდაო რა. რათ გინდაო ტო? რათ მინდაო? რათ მინდაო ძმაო და შავი ტყავის შარვალი მაქვს. შავი ტყავის პიჯაკიო სიმ. და ეგენი უნდა ჩავიცვალო და გავიკეთო ძმაო და ვიარო ეგრეო რა. ბაზარი არ არისო ბრატო მააქო იმენაო შე როგორებიც გინდაო. წადიო, ეგზმანი ჩაიცვი, მოდიო სიმონო და გჩუქნიო რა. ბაზარი არ არისო სიმონ და მოტრიალდება ხო აზე ხარა და გამოდის რა მარკეტიდან და კარში ხვდება ტიპი რა, ესე კაროჩე უნიტაზი უჭირავს და ტრაკით ესე გააღებს რა კარებს და შემოვა ხო ასე ხარ რა და ეს უყურებს თო ეს ტყავის ხელთათმანები ვისაც უნდოდა რა. ეს რა არისო ბრატო და რა ვიციო ძმაო ტუალეტის გაღალზე მოვედი და ამ ჩემისება უნიტაზი მომატანინესო ტო.